Ասմենի լավան մոգես սալմեպիտ ձլիան դիդի մատլովաս տումրովիստուս մի դա մուախվեսի ամբիտ դավիցխոտրած ռույս ուրբնիսի սեպարկիաշի մողթա դեկանոս թեիմուրած թատարաշուզը ձալադոբաս հատ չէխեպացությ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  Մասի իտալ ադես դա շենտովա մասվե ատխովնինես։ Կիտավերտ խալ դիդի մատլոբա մոցլովիստվիս, պարտո կոնտեկշտ սարնամ կիտխած է պասխս գադավոլ մողթա իսրամ։ Մե ուպ է Նիկոլոսիս դապիր է բիսամ է բրգի Մարդորիս այս մեղուպեսվի մնցակաշվիլ իրամելից այպիս մարդվագամ գեղուպիստեպուլ այպիս բաշի գացերելի ասակիս տարղու է վիտակուրդխես այպիս կոպոսատ, դա մողթա իսրամ... Իս եպիսեպարկեշի կազրդիլ է? Կի, դա գա� Նաց իլ իրած տավուլամ գուշին գարձել ադաստուրդը, ադաստուրդը սիտկասիտկիտ համդերատ մե վենդոբի ամծգարով էպ սխանած իլշից, Հուցա որնայրի մոսազրաբայիք ու էրդիս խրիչ են մովիս մինետ միս գանրոմ էրիս կացմա դա ռոգործույցիտմ ծղոզեիք ու իձալադա թավատ էպիսկոպոս մարձեսքի։ Էրիս կացմա էպիսկոպոսի ծակեզեպիտ, էպիսկոպոսի մասաղեն Դա էրդերթի թվիտխիլուել իսկ կատմացամիտ դարդխմիսխմա ռեզիդենցի շիգնիդան գարետիս մոտա։ Մամաթեի մուրազիս պիզիկուրի շեուրածգովիս ես հատքանունդա կատաստրոպա։ Դա ամքոյականաշի շենչ է իձլեպա իղո էպիսկոպոսիզմ ձղոլի, դա սեմո դեկանոս, սեմինարի իսլեկտորս, դա արդա իսաջոմ, թավար է լիբերալի արիկո, դա արակրիտիկո։ Հավա դրոգործեք իտեպա ես էց սա ինտերսոնաց իլիախ, ու էրդ սխրիման արդամալա, ուրած խոշեպտ խոշի շե իձլեպա դամալուլի։ Չեր արու արգո, չեր ու արգո, չեր մեր է արու արգո, դա մեր դաստոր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 oror իմի շես ախեպ ձալադոբաս ռոգորունդամի է խետոս դեմոկրատի ուսազոգադով է, բաշի մանգրամ ձալադոբա իսետի դանաշավուլի արով մոսա չենցրու ապա, այս արարիս պխոլո չենցին աղունդեք չադերնիլի դանաշավուլի, սազոգադու հետտա մաս մողուծի ամաս է կոմենտարիս կակետ է պամանքրամ է, որ եմ խրիվ չու են ունրա կախսովտ է սերթիրամրով, այս ադամիան էպի թավիդան բոլոմ դեյարի են, մատիկ արիերը թավիդան բոլոմ դեյար էկլեսի Դա չեմ տեկ ամոսմենլի չեմ տեկ թտախնիսցին ասև եմ նախեջ չու են կոլեգաս գիտավերտխել դա եսխնեն թավս ես ագրեսի ուլի վելուր էպի, խո, սախելատ մուղտրել էպի։ Շեմտեք հխացները դիտկոս գանի մուղթա է սիտուածիած ասուլան, այս մանքանեմիտ ռոգուրծ մեկ ավգեղոնդ, այս էրդից առս մանատրավի ավորիվ է առադաստուրեպս, դա շեմտեք մոբրունդն են դա ուկե այի միտրոպոլիտիս ռեզիտենց
და ნუ შემდეგ ჩვენ არ გვინახავს ხო აი ამ დრამდე სურამისა და ხაშურის ეპიზოდებს. ლევან ნასვამობამ ახსენეთ თქვენ და ვიცით რომ ეს თემა იყო იგივე ივერი მელაშვილსა და ჟურნალისტებზე თავდასხმისთვის რომ მიქაც ტრაპეზის შემდეგ ნასვამები იყვნენ. ან ამ ხრივ როგორი არის წესრიგი ესეც საინტერესოა. ხო. ან როგორ ხდება დაბების გადაწყვეტა, იმიტომ რომ ჩვენ ასაც ვხედავთ, ჭყონდიდი არის დიდი მოდელი ამის ხო, რომ დიდი დაბა არის, რომლის დეტალების ნაცვლად არ ვიცნობთ, მაგრამ არის და იქაც ფიზიკური დაპირისპირებით და მიკრო სიტუაციაშიც ასევე ფიზიკური დაპირისპირებით. რა წეს ჩვეულებებია და როგორ არეგულირებს ბჭყალებში რომ ვთქვათ ამას შიგნით ეკლესია, რასაც თავისში და საქმეთ აქვს. რამდენიმე ნაწილად გავყავ შენს კარგ კითხვას. პირველი არის საკადრო პოლიტიკა. ეს ყველაფერი იწყება საკადრო პოლიტიკით, ეკლესიის საკადრო პოლიტიკით. რა ხალხი ეკურთხა, ხო? მე ვახსენე მეუფე იობის კონკრეტული ეპარქია, რომელიც გამორჩეულია იმით, რომ უბრალოდ ხა 16 წლის ბავშვებს მართლა ეუბნებოდნენ, რომ შენ მორჩა მოკვდი წუთი სოფლისთვის აღარ ხარ. სქემაში ხარ აღკვეცილი. არასრულ წლოვნების აღკვეცა, ხო? და შემდეგ ეს ხალხი იზრდება და ნუ ხა ამათ რო ეუბნები მოკვდიო, კვდებიან წუთი სოფლისთვის არა, ხო? ბიოლოგია თავისა შვება, შვება ის რო განათლების გარეშე რჩებიან, ხდება ისე რომ ესე ეპისკოპოსები ხდებიან და ეს რაღაცა ნატურა და განსაკუთრებით მეუფე იობის ეპარქიას თუ დააკვირდებით, ხო? აი 1000 გვარი პათოლოგია იჩენს თავს და ეს ეპარქია შეიძლება ჭონდიძე უარესად აფეთქდეს ერთხელ. ეს ერთი. მეორე ეს ძალიან სწორი დაკვირვება, რომ ეს საეკლესიო სუბკულტურა შიგნით გარჩევები, ხო? აი ეს რაღაცა ბრაზიანი, აგრესიული რა, მხოლოდ ჟურნალისტების მიმართ კი არ არის, ან მხოლოდ რაღაც დაუცველი პირების, ხო? მათ შორის ეპისკოპოსი, მღვდელს, მღვდელი ეპისკოპოს და ასე შემდეგ, ხო? აი ეს ძალადობის კულტურა, რომელიც ეკლესიაში არსებობს, განპირობებულია სწორედ ამით, ეს ნელ-ნელა გამოდის მედიაში, ხო? სწორედ ამიტომ ბრაზობს მედიაზე ეკლესია.